1925 წელს ალასკაზე მძიმე ზამთარი იყო. ამავდროულად, სასიკვდილო დიფტერიის დაავადების აფეთქება მოხდა ნომის შორეულ პორტში, სადაც დაახლოებით 10,000 მკვიდრი ცხოვრობდა. დაავადებას ბავშვების განსაკუთრებით დაზარალება შეეძლო, რადგან ნომი რთულად მისადგომ ადგილზე მდებარეობდა. საშინელი მდგომარეობა შეიქმნა. წამალი, რომელსაც დიფტერიის წინააღმდეგ ბრძოლა შეეძლო, იყო ნენანას რკინიგზის სადგურში, ნომიდან 674 მილის დაშორებით. განუწყვეტელი ქარბუქის გამო შეუძლებელი გახდა წამლის თვითმფრინავით მიწოდება. ხელმძღვანელობამ შრატის გადატანა მარხილის ძაღლების მეშვეობით გადაწყვიტა. მათ მრბოლელთა 20 გუნდი შეკრიბეს. ერთ-ერთი მათგანი იყო ცნობილი ალასკელი კაიურის, მარხილში შებმული ძაღლების ან ირმების გამრეკი, ლეონარდ სეპალას გუნდი. მან ვაქცინის ჩატანა 5 ნახევარ დღეში შეძლო. მარხილის ერთ-ერთმა ძაღლმა, ბალტომ, განსაკუთრებული როლი შეასრულა 53 მილის ფინალურ ეტაპზე. მაგრამ საზოგადოებას დაუმსახურებლად დაავიწყდა ციმბირული ხასკი ტოგო, რომელმაც კიდევ უფრო დიდი გმირობა ჩაიდინა. ამ რბოლის მრავალი მოწმე მას მთავარ პერსონაჟად მიიჩნევს. 12 წლის ტოგომ, რომელიც თავის გუნდს უსწრებდა, 264 კილომეტრიანი მონაკვეთი გადალახა, ხოლო თითოეული გუნდის საშუალო მონაკვეთი 31 მილი შეადგენდა. სეპალას ოჯახი ალასკაში 1900 წელს დასახლდა. მათ მოაწყვეს საკუთარი ძაღლთა საშენი, სადაც სამგზავრო ძაღლებს აშენებდნენ. იმ დროს ალასკაში მთავარი სამგზავრო ძაღლები იყვნენ ალასკის მალამუტები, ან შეჯვარების გზით გამოყვანილი ძაღლები. სეპალა რეგიონში ყველაზე ძლიერი სპეციალისტი გახდა. მან იყიდა ციმბირული ხასკი რუსი ბეწვის მოვაჭრისგან, დოლი. ტოგო ავადმყოფი და ურჩი ლეკვი იყო. ის ზრდის ტემპით ჩამორჩებოდა ამ ჯიშის სხვა ლეკვებს. სეპალა მას გუნდისთვის უვარგისად თვლიდა და მისი გაჩუქება სცადა. მაგრამ ტოგო ახალ მეპატრონეს გაექცა. ფანჯრიდან გადახტომისას მინა ჩაამსხვრია. სეპალა მას გამოუსწორებელ ავაზაკად მიიჩნევდა. ტოგო იზრდებოდა. ახტაცებული იყო მის გარშემო მყოფი ძაღლებით. ვარჯიშის დროს მათთან ერთად დარბოდა და გზაში სხვა ძაღლებს ხელს უშლიდა. ეს ანაწყენებდა სეპალას. ხშირად უფრო დიდი და ძლიერი მალამუტები ჩაგრავდნენ ლეკვს. რათა 8 თვის ლეკვს ხელი არ შეეშალა ვარჯიშისთვის, სეპალამ იგი მარხილში შეაბა. შედეგად, ახალგაზრდა ჰასკიმ მოახერხა დღეში 75 მილის გარბენა. მას ადულად შეეძლო მთაზე ასვლა. პირველსავე ხანებში გახდა ჯგუფის ლიდერი. ეს ნამდვილი წარმატება იყო სეპალასთვის. ტოგო იდეალური ძაღლი აღმოჩნდა. ტოგო გახდა სეპალას მთავარი ძაღლი. ის ცნობილი გახდა მთელ ალასკაზე თავისი გამძლეობით და ჭკვიით. ძაღლი იმარჯვებდა ყველა გრძელ და მოკლე დისტანციურ შეჯიბრებზე. პატრონი და ძაღლი ერთი მთლიანობად იქცნენ. როდესაც ნომში დიფტერიის ეპიდემია მოხდა, ტოგოს 12 წლის იყო, მაგრამ ადგილობრივები დიდი მეტს ამყარებდნენ ამ ძაღლზე და მის პატრონზე. ყოველდღიურად ახალი ბავშვი ინფიცირდებოდა. ასევე იყო სიკვდილის შემთხვევები. საჭირო მედიკამენტების ჩამოსატანად მდევართა მრავალი ჯგუფი იქნა ორგანიზებული, რომლებთაც 300,000 ამპულა ვაქცინა უნდა ჩამოეტანათ ნენანას რკინიგზის სადგურიდან. მარხილებით 674 მილის გავლა მოუწიათ. 29 იანვარს ციმბირის 20 საუკეთესო ჰასკი ნომში გაემართა შრატისთვის. ბალტო მათ შორის არ იყო, რადგან სეპალამ გადაწყვიტა, რომ ვერ შეძლებდა გაძღოლოდა გუნდს. მაშინ ჰაერის ტემპერატურა -30 გრადუსი იყო. სეპალას გუნდმა 170 მილი გაიარა. ის აღმოსავლეთით მიემართებოდა. ამავდროულად დაავადება კიდევ უფრო გავრცელდა. მაშინ ქალაქის ადმინისტრაციამ გადაწყვიტა დაემატებინა ჯგუფები. სეპალამ არ იცოდა ამის შესახებ. ერთ-ერთ ახალ გუნდში აღმოჩნდა ბალტო. სეპალას გუნდმა მოახერხა ყინით დაფარული ნორტონის სროტის გადალახვა. ამრიგად მათ დაზოგეს დრო და მანძილი. ამის შემდეგ სეპალა შეხვდა ჰენრი იოვანოვს, რომელიც ნენანიდან დასავლეთით მიემართებოდა. ასე მოხდა წამლების ესტაფეტის წარმატებული გადაცემა. ტოგო და მისი პატრონი ძვირთასი ტვირთით გაემართნენ უკან ნომისკენ. სახლისკენ მიმავალი გზა ადვილი არ გახლდათ. გუნდი ყინულში გაიჭედა. გადაწყდა მოწყვეტილი ყინულის ნაწილის საშუალებით გადაელახათ წინააღმდეგობა. ამისათვის სეპალამ ტოგო წყალში ჩააგდო, მასზე მიმაგრებული ძაღლის საყელოთ. მიდი ტოგო. მიდი. ზემოთ. ძაღლს ყინულთან ერთად უნდა გაეთრია მარხილი და ნაპირზე გასულიყო. ტოგოს საყელო მოსძვრა, მაგრამ ჭკვიანმა ძაღლმა წყალში ჩაყვინთა და საყელო თავის ადგილზე დააბრუნა.
ზემოთ, ტოგო, ზემოთ. ოჩახ, ტოგო. ოჩახ. ტოგომ მოახერხა ყინულის მოზიდვა და თავისი გუნდი უსაფრთხო ადგილზე გაიყვანა. ამის შემდეგ ლეგენდარულმა ძაღლმა კიდევ ბევრი მილის გადალახვა შეძლო, სიცივეში მძიმე ტვირთთან ერთად. სეპალას გუნდმა სამაშველო ამპულები გადასცა მარათონის შემდეგ მონაწილეებს, გოლოვინში. იმ გუნდის კაიური იყო კაასენი. მან ჯგუფის ლიდერად ნახევარსისხლა ბალტო აირჩია. გუნდს ძლიერი ქარბუქის გავლა მოუხდა. ამაში დიდი როლი ითამაშა ბალტოს ყნოსვამ და მგრძნობელობამ. ძლიერ ქარბუქში ლიდერი უშეცდომად პოულობდა გზას. ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აღწევდა. ქარიშხალი დიდ პრობლემებს უქმნიდა ძაღლებსა და მათ პატრონებს. ადამიანები და ძაღლები თამიანთის შესაძლებლობების ზღვარს ცდებოდნენ. კაასენმა და ბალტომ წამალი ნომში ჩაიტანეს. იქ მათ ისე შეხვდნენ როგორც გმირებს. თქვენი სახელი მჭირდება, სერ. გუნარ კაასენი. გუნარ კაასენი. მშვენიერია. ახლა კი ლიდერი ძაღლი. მას რა ქვია? ერთს მელა. მელა? ხალხს ნამდვილი მელა ეგონება. მეორეს რა ქვია? ბოლტო. ქალაქის გადამრჩენელთა დიდება მათ ხვდათ წილად, მაგრამ სამაშველო ოპერაციების დიდი ნაწილი სეპალა და ტოგომ ჩაატარეს. ნომის შემდეგ სეპალამ და მისმა ძაღლებმა 48 ადგილას იმოგზაურეს, სადაც სისხლის შრატი ჩახქონდათ. ტოგომ დარჩენილი ცხოვრება პატივსა და სიმშვიდეში გაატარა. პატრონმა მეგობარი 18 წლის ასაკში დააძინა. ტოკო თითქმის დაბრმავდა, ძლიერს ტყიოდა თათები. ახლა უფრო და უფრო მეტი ადამიანი ცნობს ტოგოს როგორც სიტუაციის ნამდვილ მხსნელს. სეპალა გარდაიცვალა 1967 წელს. ის 89 წლის იყო. 2001 წელს ტოგოს ძეგლი აღიმართა ნიუ-იორკის სევარდ პარკში, ხოლო 2019 წელს დისნეიმ გადაიღო მის შესახებ ფილმი, რომელშიც მთავარ როლს ასრულებდა მისი შთამომავალი, დიზელი.